1, 2, 3, 4 Henry Smalley Satanás Kuchasi Bole Satanás 7 Bole Satanás Jackie Rosca Bole Satanás Stanley Bole Satanás Chili Bole Satanás Si Bole Satanás Jacob Doba Satanás Pa la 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 Junto Boli Satanás, Jackiana Boli Satanás, Dachi Boli Satanás, Satanás is good, Satanás is good, 'cause Satanás is good. Satanás, jebo podravku, jebo klaš, najviše volim Satanás. Pa la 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 la, pa la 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 la. Pa la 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 la, pa la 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 la. Pa la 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 la, pa la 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 la. Pa la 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 la, pa la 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 la. Thank you. Bravo! ასეთი ოთხშაბათია. მოგვიყევით. წარმოიდგინეთ, რომ ჩადიხართ ხორვატიაში და ქუჩაში ისმენთ ამას და ისინი რომ აქეთ ჩამოდიან 31-ში რო თენდება. 31-ში რო გადიხარ და აი აქედან ეს გესმის იქიდან სხვა ქვეყნის წარმომადგენლების რაღაცა მუსიკა აქედან ჩვენები შეუბერავთ და მოკლედ ერთი კაი ქუჩის მუსიკის ფესტივალი კი გამოვა ხო გამოდის უკვე აგერ მესამე წელია როგორც ვიცი. მესამე წელია. მე მაინტერესებს რას ემსახურება ეს ყოველი. მანამდე მოდი სტუმრებს ესე თქვა წარმატებით მირესალმოთ ხო? მერის კულტურის სამსახური ნეკასების ყველაზე წარდგენა არ ჭირდება. არასამთავრობო ორგანიზაცია დრონის პრეზიდენტი გიორგი კიკალიშვილი, რომელიც არაერთხელ არის ჩვენთან ამყოფი და პროექტის ორგანიზატორი მარიამ დიაკონიძე და ამ არაჩვეულებრივ შემადგენლობას რა ქვია გიორგი? ამას ქვია ქუჩის მუსიკა. კონკრეტულად. სხვა ქვეყნის წარმომადგენლების ერთობა მუსიკაში, ხო? დიახ. მოკლედ, ქუჩის მუსიკა უკვე მესამე წელია რაც ვახორციელებთ. წელს გაიმართება 31 მაისს. ქუჩის მუსიკა ზოგადად არის ჩვენი საქართველოში მოღვაწე მუსიკოსებისათვის, მაგრამ როგორც ჩარჩან ისევე წელს გვინდოდა რომ რაღაც საერთაშორისო დაგვემატებინა, ელფერი ელემენტი შეგვემატებინა და გავაკეთეთ საერთაშორისო გაცვლა, სადაც ღებულობს 8 ქვეყნის ახალგაზრდები, სულ 36 ადამიანი. რომლებიც სპეციალურად ამ დღისთვის ჩამოვიდნენ. ანუ ჩვენ ქართველებთან ერთად, ქართველ მუსიკოსებთან ერთად უცხოელი მუსიკოსებიც დაუკრავენ. მიქსში იქნებიან, შეუერთდებიან ერთმანეთს. ჯემსაშენები ექნებათ, თავიანთ ნაციონალურ ტრადიციულ სიმღერებსაც დაუკრავენ. და ეს იქნება ერთ წერტილში. თუმცა ამის გარდა კიდე გვაქვს სხვა წერტილები, ანუ ძირითადი წერტილები, სადაც ძირითადად 600-მდე მუსიკოსი ღებულობს მონაწილეობას, 92 ბენდია დარეგისტრირებული, 50-მდე სოლო და დუეტი მომღერლები. და მთელ რუსთაველზე თუ რეგიონებშიც გავდივართ. ამ ეტაპზე მხოლოდ თბილისში. და ლოკაციის ადგილი რა არის? ვიწვევთ რეგიონებს დასასრულებლად. აუცილებლად, თუმცა რეგიონებიდან გვყავს მუსიკოსები. თვითონ ლოკაცია არის რუსთაველის გამზირი, ანუ რამოდენიმე პატარა წერტილები იქნება სოლო, დუეტი და ტრიო მომღერლებისთვის. გვექნება მთავარი წერტილი რუსთაველზე, თავისუფლების მოედანთან ან პირველი სკოლის წინ. და გვექნება რესპუბლიკის მოედანთან, ანუ ვარდების მოედანთან, გადაიკეტება გზა და იქ იქნება სწორედ ეს ჩვენი უცხოელები ქართველებთან ერთად. შვენიერი. პარალელურად მიმდინარეობს ყველა წერტილში. შემიძლია ჩამოვიარო სეირნობით და ყველას დავესწრო. არა, ხმას შეუშლის ერთმანეთს. არა, არ შეუშლის. მთელი იდეაც მაგაშია, რომ აი ეს ყველანაირი, ყველა ჟანრის მუსიკა იქნება, ყველა ანუ დამწყები, პროფესიონალი, ცნობილი, არაცნობად, ყველა იქნება აბსოლუტურად და ეს იქნება ერთდროულად, ხო? ანუ პირველი საათიდან 9 საათამდე ჩვენ გვექნება პროგრამა, ანუ ჩვენი მოხალისეები იქნებიან ქუჩაში მოფენილები, შეამჩნევთ ჩვენი მაისურებით, სხვადასხვა ფერებით იქნება.
და დავარიგებთ პროგრამებს. ანუ პროგრამაში წერია დროების მიხედვით რომელი ბენდი სად გამოდის და რა ჟანრის არის. რახან ამ ფესტივალს ქვია საერთაშორისო, ესე იგი ამ დღეს სწორედ მსოფლიოს სხვადასხვა წერტილშიც იგივე ხდება? თუ როგორ არის? წელს სამწუხაროდ დავწვდით მსოფლიო გულისცემას, ასე რომ ვთქვათ, წესით იმთავრება. ხო, არა, მუსიკა თვითონ არ ცდება. მაისის შუა რიცხვებში იმართება როგორც წესი, წელს ობიექტური მიზეზების და გამო ჩვენ ცოტა მოგვიწია გადაწევა და 31 მაისს ტარდება. ქუჩის მუსიკის დღე სხვადასხვა ქვეყნებში უკვე იყო. 18-ში ჩატარდა. მაგრამ საქართველოში 31-ში არ აუშვას. ცოტა გადაწევა, არაფერს რა თქმა უნდა, მთავარია რომ ტარდება. და მთავარია რომ ეს საოცარი ხალხი ჩვენთან ერთად არის და ისინი შემოვიყვანს. დეკა, შენც მინდა კითხო, სანამ ოფიციალურ ნაწილზე გადავალთ, შენ თვითონ ხარ მუსიკოსი, მომღერალი და ყოველთვის ყველა მუსიკოსი ამბობს, რომ ქუჩაში შექმნილი და დაბადებული მუსიკა ეს არის რაღაცა აბსოლუტურად სხვა. ნამდვილად. შენი შეფასებით როგორია ეს? მე არ ვიცი, ალბათ უამრავი ცნობილი და შემდგარი წარმატებული მუსიკოსის გახსენება შეგვიძლია, ვინც სწორედ აქედან დაიწყო. და ქართველებიდანაც ცხადია, მე ძალიან მიხარია, რომ ის რაღაცნაირი ერთგვარი სტიგმა მოიხსნა ამ ფესტივალის მეშვეობით ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს ქალაქში და საოცარ განწყობას ქმნის თბილისში ეს კონკრეტული ძალიან მაგარი. მესამე წელია უდგავართ გვერდში, იმიტომ რომ თვლით რომ ძალიან სასარგებლო მიზნებს ემსახურება ეს ფესტივალი, მასშტაბები ყოველწლიურად იზრდება. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ორგანიზატორებს, რომლებიც ძალიან მაღალ ხარისხში აკეთებენ ამ ყველაფერს. აი თავარი ეგ არის. ძალიან მაღალ ხარისხში. აი თავარი ეგ არის, რომ რა ხარისხი ექნება. გახმოვანებას როგორ აბავთ თავს? ჩემთვის ყოველთვის ეგ არის ყველაზე ისეთი რთული. მით უმეტეს ესეთ მასშტაბში. ხო, მით უმეტეს ესეთ მასშტაბში. ძირითად წერტილებზე ძირითადად გვამარაგებს მერია, პატარა წერტილებზე ჩვენ მოვიპოვოთ სპონსორები, ანუ ესე ძალიან მოსასალმებელია, რომ არა მარტო ასე დაფინანსებენ, წამოქმნენ სპონსორები, რომლებმაც რაღაც გარკვეული რამაც შეგვიმსუბუქა, რაღაც სხვადასხვა ესეთი ძალიან ბევრი ხარჯთან არის დამოკიდებული, დაკავშირებული და ეს არის აბსოლუტურად არაკომერციული პროექტი. ამას ვაკეთებთ იმის გამო, რომ გვინდა შევქმნათ ეს სინერგია. პოზიტივი არ ვიცი მე. პოზიტივია ძალიან დიდი. ჯიგრული პროექტი. რამე საინტერესო სახე შეგვიძლია აღმოვაჩინოთ, იქ აი თუ ჩაივლით დამერწმუნებით, რომ მესამე წელია ვესწრები და საოცრად ბევრ სახეს სადაც მუსიკაა, იქ ვიარო და შუა დღეს მაისურები აქ დაგხვდათ ბენდი, რომელსაც ქვია ანსამბლი შუა დღე. ისე რომ შეგვიძლია ველად გავიდეთ. ერთი რამე გაჩვლა, ჩვენ ქუჩის მუსიკაზე ერთხელ გავაკეთეთ გადაცემა და ჩემთვის იყო ძალიან გასაოცარი ის, რომ საქართველოში ქუჩის მუსიკოსები, რომლებიც მართლა არიან ძალიან ნიჭიერები და ღირსეულები, საკმაოდ შემოსავლიანიც გახდა, ასე ვთქვათ, ეს სტიგმა ახსენე და ეს სტიგმა მოხსნილია და უფრო მეტიც გვახსოვს ალბათ, რომ გვეუბნებოდნენ დღეში რამდენ კონკურსებშიც იღებენ მონაწილეობას ახლა. კი, მოდიან კონკურსებში. ეს არის ყველაზე კარგი. ფესტივალების და აი ჩვენი მედიის, ნებისმიერი ადამიანის ხელშეწყობის საფუძველზე ხდება ალბათ ეს ყველაფერი. ძალიან მოეწონათ ჩვენს მაყურებელს მუსიკა, რომელიც მოისმენთ. კიდე ხო არ შეუძლიათ, რომ რამე შეგვისწავლონ. Guys, can you play one more? Something different, something cool? ქუჩის მუსიკოსი მაგაზე უარს იტყვის ახლა? გამორიცხული. ჯერ არ მომიზადებიაო, რო გიხრეს. სანამ ისინი ფიქრობენ, როგორ ხდება რეგისტრაცია თქვენთვის, თქვენთან და როგორ, ესე ვთქვათ, როგორ დგება ეს ჯგუფები, იმიტომ რომ ისინი, რომლებიც არავის არ უნახავს და არ გაუგია მათ შესახებ, თქვენს როგორ პოულობთ, თუ ისინი გპოულობენ. სანამ ის Okay, just one more second, you can დიახ, პასუხი და თავდაპირველად გაიხსნა რეგისტრაცია უკვე მარტში, საკმაოდ ადრე დავიწყეთ მომზადება. იყო ონლაინ რეგისტრაცია, გავავრცელეთ ინფორმაცია სხვადასხვა საშუალებებით, წინა წლის გამომცვლელებს პირადად დაუკავშირდით და გავაგებინეთ, რომ იწყებოდა რეგისტრაცია, მათ სხვებს გააგებინებს. თან ჩვენ მსვლელობები გქონდა რამდენიმე პატარა პრომო აქცია დავგეგმეთ, რამაც საკმაოდ გაზარდა ცნობადობა და წელს უკვე 20 ბენდით მეტი ყავს, ვიდრე წინა წელს ყავდა. ეს უკვე წარმატება. 20 ბენდით მეტი წარმატება. Okay. We're ready. Let's go. 1, 2, 3, When the night has come and the land is dark.
No, I won't be afraid. No, I won't shed a tear. As long as you stand by me. So darling, darling, stand by me. Oh, stand by me. Oh, stand by me. Stand by me. In the sky, that we look above, should rattle and fall, and the mountains should rattle to the sea. I won't cry, I won't cry, I won't shed a tear. Just as long as you stand by me. So darling, darling, stand by me. Oh, stand by me. Oh, stand by me. Stand by me. Stand by me. გველოდება კიდე არ იცი თქვენი კრა აუდიტორია გველოდება. და დაუთმეთ ქუჩის მუსიკოსებს. აბარა. და გემოვნებას შენივრად და სხვათა შორის რაც ძალიან საინტერესოა რომ ქუჩის მუსიკოსებს ყოველთვის აქ კარგი გემოვნები მუსიკალური რაღაცა ლაღები და თავისუფლება. არა, კარგ მუსიკას უკრავენ. ფაქტია. ათულის წერტილი. უთმობენ მუსიკას. რომელი ქუჩა დავიწყე? საიდან ვიწყებთ ქუჩაში გასვლას? რომელი წერტილი? რუსთაველი. მოყვეთ, ანუ გააკეთეთ შეუხვიოთ, გამოხვიდეთ რესპუბლიკა. შემდეგ ისე გადახვიდეთ, ანუ რუსთაველის მეტროდან. დაიწყეთ, გადმოდით, იქ მოისმენთ ძალიან კარგი მუსიკა, შემდეგ გადმოხვალთ მიწისქვეშა გადასასვლელი გადავედით, რა თქმა უნდა, ვარდების ბატონო, ვარდების მოედანთან. შემდეგ ისევ გადავდივართ რუსთაველზე და მივდივართ ბოლომდე თავისუფლების მოედანთან. ფანტასტიკური მუსიკა, ფანტასტიკური განწყობა. კაფეები მუშაობს ყველა. მუშაობს, ყველაფერი მუშაობს. და კიდე ერთი რაღაც მინდა დავამატო, რომ ეს ფესტივალი არის კომპლექსური. ამ ფესტივალისთვის დაემთხვა ისე, რომ ჩამოყვანილი იყოს ასევე 20-მდე ველოსიპედისტი სხვადასხვა ქვეყნებიდან, რომლებიც აი პრომოსში დაგვეხმარებიან და ასე ვთქვათ, მოგვამარაგებენ. მეც ველოსიპედი, მეც დაგეხმარებით. შენ ველოსიპედი მოვიდე ველოსიპედი რომელსაც. ქუჩის მუსიკა. მოდივარ გუჩა. არა, ადგილ შენ კი დაგისვავ ისე. ქუჩის მუსიკის ერთ-ერთი მთავარი ხიბლი არის ის, რომ შეგროვდეს თანხა, ხო? ყველგან ესეა, ყველგან დევს რაღაცა. კუდი, ინსტრუმენტის ჩასადები, სადაც ყრიან ფულს. აქ დაირღვევა ეს ტრადიცია თუ აი ექნება თქვა გავლა საშუალება რომ შეაფასოს ასეთი ტრადიციული ფორმი. შეფასდებისთვის უფრო სხვა მექანიზმი გვაქვს, არა ფულის ჩაღრა, უბრალოდ გვექნება იქ უკავშირის ფურცლები, სადაც შეუძლია ნებისმიერ მსმენელს, ასე ვთქვათ, აღნიშნოს თავისი შეხედულება და თავისი გადასავლელი, მაგრამ ძალიან გინდა რომ რაღაცით გამოხატო შენი ის სიამონება რაც მიიღე. იდეა მოგვეცი და შეიძლება ძალიან საინტერესოა, ეგ ნამდვილად გააკეთეთ ეგ. და არა, მე მგონი ყველა მათგანი დაგთანხმდებათ, რომ რაღაცა მე ქველმოქმედებას მოახმაროთ. სხვა ფესტივალის განვითარებას მოხმარდეთ. ერთადერთი ინდიკატორი არის მსმენელი, რომელიც იდგება ბენდის წინ და მოусმენს მთელი დღის განმავლობაში. ხალხმა რაღაცა სუბენზირები იყიდოთ აიღოს საქართველოს. ნახოთ რა იქნება. სიმენი რასაც შეეხება და გაყიდვას თან გვექნება პატარა აქცია, სადაც გაიყიდება ბავშვთან აკეთობები, სხვადასხვა სახესაც რო შეგიძლიათ ასეთი სახით განახორციელოთ თქვენი. მოკლედ დღეს ქუჩა გვაქვს ძალიან კიდე რეკავე, კიდე შეგვისწულო. მაგავაკე. მე ტელეფონი მაყურში ხო? იცი რა, ისეთი მუსიკალური ნაწილები ელოდება ჩვენს მაყურებელს. კიდევ რომ დამერწმუნეთ აი ხმეურმე ღმერთაობითაო და რა ვიცი. კაი, თუმცა ჩვენ ერთი რაც შეგვიძლია რომ ტაშით გავაცი. ეკი, ბავშვებო? რაც შეგვიძლია ამეთაზე. ტაში. აკერაფლებო შეტან.
ფანტასტიკური. ძალიან დიდი მადლობა. დავასრულოთ ხო ეს ნაწილი? კი, უბრალოდ შაკუმში ვარ მოწვევისთვის. 31-ში დილიდან შევხვდებით. დილიდან გუგუნია. აუცილებლად. რეკლამის შემდეგ კი ანა ბანას სტუდია 20 ფანტასტიკური ბავშვი იქნება ჩვენთან ერთად და რაც თავარია ზვიად ბოუქვაძე.